პრესტიჟული ბრიტანული სამოგზაურო ჟურნალი Wanderlust ბათუმის შესახებ ვრცელ სტატიას აქვეყნებს. სტატიას სათაურით გამოსცადე დაუვიწყარი თავგადასავალი ბათუმში. ჟურნალის საშემოდგომო ნომერში გამოქვეყნდა და ის მკითხველს აჭარის თვალწარმტაც ბუნებაში მოგზაურობისკენ მოუწოდებს. ბათუმის ტურისტულ შესაძლებლობებზე საუბრით იწყება სტატია, რომელშიც ბათუმთან ერთად ვრცლადაა აღწერილი ადგილობრივი სამზარეულო, აჭარის სამთო სათავგადასავლო ტურისტული პროდუქტები და ველობილიკები. Wanderlust არის მაღალრეიტინგული ონლაინ და ბეჭდური გამოცემა, რომელიც ყურადღებას სათავგადასავლო და კულტურულ მოგზაურობაზე ამახვილებს. გამოცემა განსაკუთრებით ცნობილია თავისი გამორჩეული ფოტოგრაფიითა და სიღრმისეული სამოგზაურო გაიდებით. აღნიშნული პუბლიკაციები ჩვენ გვეხმარება, რომ კიდევ უფრო მეტ სამიზნე აუდიტორიას მივაწოდოთ ჩვენი უნიკალური ბუნებრივი შესაძლებლობების და როგორც ტურისტული მიმართულების შესახებ ინფორმაცია და უფრო მეტი დაინტერესებული ადამიანი მოვიზიდოთ ჩვენს მთებში. საინტერესოდ არის ძალიან სტატია შედგენილი, ხაზს უსვამს ჩვენი რეგიონის ტრადიციის, კულტურის, ბუნებრივი ღირსშესანიშნაობების მრავალფეროვნებას და რა თქმა უნდა, მსგავსი ტიპის გამოცემები გვეხმარება, რომ კიდევ უფრო მეტი პოპულარიზაცია მოვახდინოთ.